ვფიქრობთ, რომ პანელები არის საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი შეიძლება ითქვას ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი, რომელიც მოდ დიდი ასოები შეუძლია ქვეყნის უახლეს ისტორიაში, როდესაც ჩვენ უახლოვდებით ევროპას, ხვდებით ევროპის ნაწილი, ასოცირებით ხელშეკრულებას ვაწერ ხელს, რაც მნიშვნელოვანია პირველ რიგში იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის, აბსოლუტური უმრავლესობის დების გამოხატულება ეს პირველ რიგში, კიდევ ერთხელ და ჩვენი ქვეყნის სწორი მიმართულების ცვლას და მის ორიენტაციას ამყარებს. ვფიქრობ, რომ აქედან ჩვენ ძალიან სერიოზულ სარგებლოს მიიღებს სახელმწიფო უახლოეს პერიოდში, დაახლოებით 4% 4-ზე ცოტა მეტი პროცენტით გაიზრდება შიდა ეროვნული პროდუქტის და ასევე მოსალოდნელია 12% გაიზრდება თუნ ევროკავშირთან სავაჭრო ურთიერთობის პოტენციალი, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ გაერთიანებასთან და სავაჭრო ბაზართან ექნება საქართველოს დაუბრკოლებელი ურთიერთობა, რაც კიდევ ერთხელ ქვეყნის სიძლიერეს და ქვეყნის მნიშვნელს ხელშეუწყობს. კი, მოდით პირდაპირ ვთქვათ ახლა, რომ რუსეთი ამ გადაწყვეტილებით, რომ საქართველო, მოლდოვა, მოლდავეთი და უკრაინა ხელს აწერენ, ამით ბედნიერი არ არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი მუშაობით, ჩვენი მეცადინეობით ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არანაირ საფრთხეს არ უქმნის რუსეთს ზოგადად და მის ეკონომიკას. მაგრამ თუ რუსეთი ჩათვლის ისევ ხელახლა, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში საქართველოს მაგალითზე ვისაუბროთ, ჩვენ გადაწყვეტს, რომ ისევ გაართულოს ურთიერთობები საქართველოსთან ის სავაჭრო ეკონომიკური თვალსაზრისით, რომელიც დღეს უკვე სახეზე გვაქვს ამ მიმართულებით წინსვლა, ეს მისი გადაწყვეტილება იქნება. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ჩემი პირადი მოსაზრებით და ჩემი ინტუიციით არ ამგონია, რომ ეს საკითხი ისე გართულდეს, როგორც იყო წინა ხელისუფლების პირობებში და იმ დროს. ჩვენ, რა თქმა უნდა, დავიწყეთ სერიოზული ურთიერთობა რუსეთთან სავაჭრო ეკონომიკური თვალსაზრისით. შეიძლება რაღაცები გადაიხედოს რუსეთის მხრიდან ამ მიმართულებით, ჩვენც ამისთვის ვზათავართ, განვიხილოთ ეს ყველა საკითხი. მაგრამ რაიმე ფუნდამენტალურ რაღაც ძირითად ცვლილებებს შეიძლება ითქვას ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპისთვის არ ველოდებით. ეს არის ჩემი მოსაზრება. რაც ის დაველოდოთ მოვლენებს, რა თქმა უნდა, ახლა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ რუსეთი ამ ფაქტით, რომ არის რაღაც მოხიბლული და რაღაც არ ზეიმობს ჩვენთან ერთად, მე მგონი ცხადიდან ათელია. მაგრამ ვფიქრობთ, რომ საქართველო არის იმ გზაზე, რომელ გზაზეც უნდა იყოს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ ბევრი სირთულეებისა, რომელიც ჩვენ გვაქვს რუსეთის ფედერაციასთან პოლიტიკური თვალსაზრისით, მაინც აი სწორმა მუშაობამ მაინც მოახდინა ის, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუბრობდით და იყო გარკვეული სკეპტიციზმი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერასთან დაკავშირებით, რუსეთი ამას არ დაუშვებს და რუსეთი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ საქართველომ არ მოაწეროს ხელი და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს არ გამართლდა და ჩვენ ამასაც ვამბობდით, რომ ჩვენ ამ საქმეს დევანდელი ხელისუფლება ბოლომდე მიიყვანდა და სწორედ აი საათები რჩება, ალბათ შეიძლება იყოს ხელმოწერამდე. ყოველდღიურად ჩვენ უკვე მოვაწერთ ხელს, ჩვენი მთავრობის თავმჯდომარე და მთავრობის წევრები მიემგზავრებიან უკვე ბრუსელში და ვფიქრობ, რომ ძალიან წინ, ძალიან ბევრი საინტერესო ამოდროულად სერიოზული საშრომი ეკრება ქართულ სახელმწიფოს და მთავრობას და ხელისუფლებას. Thank you.
მადლობთ შეკითხვისთვის. პირველ რიგში გაირკვა და გახდა ცხადი ის, რომ მაფთან დაკავშირებით ალიანსი ვერ აღწევს კონსენსუსს. ამაზე ძალიან ბევრი შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ და ვილაპარაკოთ. ის ქვეყნები, რომლებიც არ უჭერენ მხარს საქართველოს მაპის მინიჭებას, რა თქმა უნდა, უჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მის სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას ხარჯზე. ნათელი და წყადია და არიან ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები. მაგრამ როგორც ჩანს, ალიანსს ჭირდება კიდევ დრო იმისათვის, რომ ჩვენთან მიმართებაში ის პროგრესი, რომელსაც საქართველო ნამდვილად იმსახურებს, კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს და უფრო მეტად შევიდეს იმ სტადიაში, რომელშიც უნდა შევიდეს. მაგრამ ჩვენ არ არის გამორიცხული, რომ მაპის გარეშეც მოხდეს საქართველოსთან მიმართებაში კიდევ უფრო მეტი პროგრესის დაფიქსირება და უფრო მეტად დაახლოება ალიანსთან, ასე რომ ყველაფერი დროზეა დამოკიდებული და ველოდებით ჩვენ ასევე სამიტს, ჩატარდება სამიტი და ასევე ჩვენ მნიშვნელოვანია თავდაცვითი ღონისძიებების გაძლიერება ქვეყანაში, რაც აბსოლუტურად გასაგებია და პრიორიტეტულია ყველასთვის. დანარჩენი უკვე მაინც ჩვენთვის მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვათ, რომ ნატო საქართველოს უყურებს, როგორც პარტნიორ სახელმწიფოს, ასპირანტი სახელმწიფო გახლავთ. და ახლა 2008 წლის ბუხარესტის სამიტის განცხადება, ვფიქრობ, რომ ძალიან მკვეთრი და ძალიან კაფიო იყო და დღესაც რჩება ეს განცხადება, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო. ჩვენ ამაზე სერიოზულად ვსაუბრობთ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ თავისთავად პირველ რიგში იმ პარტნიორებთან, რომ ეს ჩანაწერი და ეს მაღალი განცხადება უნდა შესრულდეს. როდი შესრულდება, როდის იქნება, რა თქმა უნდა, ამას კიდევ ჭირდება დრო და ჩვენ ამაზე ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ. აი, სწორედ ეს პაკეტი ჩვენთვისაც ძალიან საინტერესოა, უკვე რეალურად როდესაც გამჟღავნდება და რას მოიცავს ეს უპრეცედენტო პაკეტი, ეს თანამშრომლობის, კიდევ ერთხელ შეიძლება უფრო მეტად ჩავიხედებით. ეს ამას უკვე თვითონ სამიტზე მოხდება, ამის დეკლარირება და სამიტი ითხვის რა ღონისძიებებს გაატარებს საქართველოსთან მიმართებაში, უფრო მეტად რო დაუახლოვდეს საქართველო ნატოს. ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ პაკეტს მივიღებთ დიდი სიამოვნებით და გავაგრძელებთ წინსვლას ამ მიმართულებითაც. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას საქართველოს ხო გაფრთხილება, ნუ ეხლა არ ვიცი ვინ სად როგორ რას ფიქრობს, ვინ საიდან როგორ იღებს ინფორმაციებს და მითითებებს, ეს მათი პრობლემაა. მაგრამ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არის უზენაესი თემა და ყოველთვის იქნება. ნებისმიერი დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი ხელისუფლებისთვის ქვეყანაში, ვინც არ უნდა იყოს, და არასდროს არ იქნება არაფრის საპირწონე. ძალიან ისეთი ძალიან სენსიტიური თემა გახსოვთ თქვენ, როდესაც თვითფრინავებით რაღაცნაირად ჩვენი მოქალაქეები ძალიან ძიმე ვითარებაში აღმოჩნდნენ და რაღაცნაირად შეყარეს თვითფრინავში, მე მგონი ყველას კარგად გახსოვთ ეს კადრები, და მოხდა მათი გამოძევება, რაღაცა დეპორტაცია, როგორც კვალიფიციური სიტყვა იქნება, და დატოვებინეს იქ, ცხოვრობდნენ ალბათ სარჩო სანოვაგეს ულობდნენ და მე თავის ოჯახებს არ ჩედოდა. რა თქმა უნდა, სასამართლოს გასაჩივრდა ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელიც უნდა მიიღოს, და იქ მთავარი არის სანქციების თემა ალბათ, როგორც შეიძლება ეს სანქციები ალბათ ფიქრობ, რომ ადეკვატური იქნება იმ სახელმწიფოსთან მიმართებაში, ვინც გადაწყვეტა ესეთი არასწორი გადაწყვეტილება. ვინც მე გასაგებია, ნუ ეხლა ეს მათი მხრიდან ასეთი მესიჯების გაჟღერება ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია და არაფრის მომცემია ყოველ შემთხვევაში.
ჩვენ კარგად გვახსოვს რომ წინა ხელისუფლების დროს, რადგან საუბარია მათ მიერ დარიგებულ პრემიებზე, ხომ? Კი, ამაზე შეიძლება იყოს საუბარი, ვიღაცები ძალიან ესეთი კრიტიკულად ვინც ვიყავით განწყობილი წინა ხელისუფლების მიმართ, საუბრობთ. ეს საზოგადოებაში და ხალხში იმდენად შიში იყო დანერგილი, რომ ვინმე გამოვიდოდა და იტყოდა პირობითაც, რომ ამ ადამიანებმა აიღეს პრემიები, მე ვფიქრობ, იმ ადამიანს დაიჭერდა მინიმუმ. ხომ, ესეთ ხელისუფლების პირობებში ჰქონდა ჩვენ საქმეს, პირობებში ხელისუფლებას. ხე, ჩვენ თვითონ დაუწესეთ ჩვენ თავს ძალიან მაღალი სტანდარტები, მოდით ესე ვთქვათ. საზოგადოების წუხილი და აღშფოთება აბსოლუტურად გასაგებია, როდესაც ხდებოდა რაღაც პრემირება. თანამდებობის პირების ხშირ შემთხვევაში იყო არასწორი ინფორმაციები თავდაცვის სამინისტროსთან და მინისტრთან დაკავშირებით, იყო აბსოლუტური წვლილი, ეს მინდა კიდევ ერთხელ განაცხადო. მაგრამ ის რომ რეგულაციები უნდა შემოღებულიყო, მე ვფიქრობ რომ დაგვიანებულიც კია ზოგადად, ცოტა შეიძლებოდა ეს უფრო ადრეს გაკეთებულიყო. ამას რა თქმა უნდა კრიტიკულადაც ვაგობ ჩვენი თავის მიმართ, როდესაც პარლამენტმა არჩევისთანავე ძალიან მალევე და საერთოდ შეფის გაუგებარი იყო, რომ საქართველოს პარლამენტის წევრები იღებდნენ პრემიას. საქართველოს პარლამენტის თავი წევრის თავი პრემია ხალხის მიერ მიღებული მანდატი და მათი დობის გამართლება. ჩვენ გავაუკეთეთ ძალიანად პრემირების სისტემა საქართველოს პარლამენტში, უსუფაშვილის ხელმძღვანელობით მოხდა ეს ყველაფერი და მხოლოდდან მხოლოდ აპარატის თანამშრომლები იღებენ კვარტალურად პრემიას. ისიც დამსახურების და საქმეში გამოვლენილი უნარებიდან გამომდინარე. ასევე ამ ტიპის რეგულაციები შემოიღო დღეს მთავრობამდე, რომელიც დამტკიცდა, რომ ვეღარ ექნებათ უფლება გადაეწყვიტოთ სათავისო პრემიების დაწესება მაღალი თანამდებობის პირებმა და ასევე შემოდის რეგულაციები, რომ ეს იქნება კვარტალური ხასიათი. რაც აუცილებელიც არის, მე თუ კითხავ, წახალისების თვალსაზრისით თანამშრომლების და თქვენ იქნება ადეკვატური. და მე ვფიქრობ, რომ ეს თემა 1960-მდე დაიხურება იგივე რაც ხდებოდა ავტოფარეხებთან დაკავშირებით, გახსოვთ აჟიოტაჟი, რომ ეს ჯიპები და ასე შემდეგ, ხომ? ეს თემაც შემოვიდა რეგულაციები დაწესდა და რა თქმა უნდა ამას ყველაფერს თავის არჩევებში მოიქცევა. დიახ. ამ ფიქრობს, რომ ეს მოდით პირდაპირ, რომ მე ახლა წინა ხელისუფლებას დიდხანს იყო ხელისუფლებაში, ასე რომ უფრო მეტი პრემია არ დახებული, ხო? მაგრამ და იგივე პარლამენტის წევრები, რომლებიც იყვნენ პარლამენტის წევრები, აქვთან უზანდებიან ხშირად, ისინი პრემიას იღებდნენ და არავის არ გაჩენია სურვილი, რომ ეს თემა გადაეხედა რა, რაშუაშია პარლამენტის წევრი და პრემია ერთმანეთ. ამავდროულად ჩვენ გვინდა, რომ იგივე კანონში შევიდეს ცვლილებები, რომ საკრებულოს წევრებმაც არანაირი პრემია აღარ აიღონ მომავალში. კი, მთავრობამ კითხვა, რომ ჩვენ ამ რეკომენდაციას ვაძლევთ, ასევე რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება მთავრობის წევდება მხოლოდ აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, ეს არ წევდება საკანონმდებლო და სასამართლო ხელისუფლებაზე, მაგრამ ადგილობრივ თვითმმართველობას რა თქმა უნდა მიმართა რეკომენდაციით, რომ ისევე IM ტიპის რეგულაციებში მოექცეს, მაგრამ ამას კიდევ დამატებით თავდაც საკანონმდებლო ცვლილებების დაჭირდება, რამდენად ჩვენთვის ცნობილია. ის რომ ზოგადად ეს მოკლედ ესე ვთქვა, ეს პრაქტიკა გადმოვიდა დღევანდელ ხელისუფლებაზე, ფაქტია, ამას არ უარყოფ, ეს არის წინა ხელისუფლების მიერ დანერგილი მეთოდი, ეს პრემირების ძალიან ბევრი არა მარტო პრემიებს იღებდნენ. მე მინდა გაგახსენოთ, რომ თავიანთი პირადი კეთილდღეობისთვის ხარჯავდნენ ბიუჯეტის თანხებს, იწყობდნენ დაბადების დღეებს, იწყობდნენ ბანკეტებს. ეს ის სრულად მიუღებელია, ხომ? ეს იყო, ეს ფაქტები არსებობს ამისი და დადასტურება ხდება ამისი, რომ ყოფილი თანამდებობის პირები და მაღალი თანამდებობის პირები თავის მეუღლეებს და ახლობლებს უფთვიდნენ დაბადების დღეს ბიუჯეტის ფული. პრემიაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლები გამოდიან და რაიმე კრიტიკული საუბარს იწყებენ დღევანდელი ხელისუფლებამ, ჩვენ რომ თავის წარსულს გადახედა კიდევ ერთხელ, ბოდიში მოიხადონ და მას შემდეგ ვისაუბრონ ჩვენზე. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ მეც და ჩვენი გუნდის, რომ ეს პრემირების სისტემა არასწორია და სწორედ ამიტომაც მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო დღეს მთავრობამ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ პარლამენტმა ძალიან დიდი ხნის წინ, დიდი ხნის წინ და ძალიან დიდი ხანი არა, მაგრამ არჩევისთანავე მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება. და საზოგადოება, მე მგონი, იცის ვინც დაინტერესდა ამ თემით და მე მგონი ეს სესია.
დანარჩენ უკვე თვითმმართველობის ორგანოებში დარწმუნებულებო რომ ესე იქნება. Ახლა უგულავას რაზე არის ორიენტირებული, რაზეც არის ორიენტირებული და დღეს რაზეც არის ორიენტირებული, მეგონი ამას კარგად ხედავთ. ერთი რამ რაც ცხადია, რომ სასამართლოს ხელისუფლება არის დამოუკიდებელი ქვეყანაში, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლომ მიიჩნია, რომ ის ნორმა, რომელიც შეეხებოდა უგულავას თანამდებობიდან ჩამოშორებას და ზეპირი მოსმენის გარეშე მოხდა, ეს შეითვალა, რომ ანტიკონსტიტუციური ნორმა იყო. Там ისე უგულავას და მის მეგობრებს შევახსენებ, რომ ის მათ ხელისუფლების ყოფნის დროს მიღებული კანონი. მათ მიიღეს ახლა ესეთი კანონი, რომელსაც ეწერა, რომ შეიძლებოდა ესე მომხდარიყო და დღეს გამოდიან ხომაგებად იმისა, რომ მათ შეცვალეს თითქოს კანონი, ამ მიმართულებით და არჩევით თანამდებობის პირებს ამითი ყველანაირი გაუმყარეს მდგომარეობა. ძალიან კარგი იქნებოდა საერთოდ ესეთი კანონი რომ არ ყოფილიყო, ხო? მაგრამ მათ მიიღეს სასამართლო მიხემძღვანელა იმ კანონით, რომელიც იყო თავისთავად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში, შემდეგ სასამართლომ საკონსულტაცია გაუქმა ეს, ამის შემდეგ გადაწყვიტა ბატონო უგულავა მიემართა სასამართლოს აღდგენასთან დაკავშირებით. სასამართლომ ეს რატო ამდენი ხანი არ განიხილა, რა ხდებოდა, ეს შიდა საქმეებია, რაც მე სიმართლე გითხრათ, ესეც სიღრმისეულად არ დაინტერესებულა ახლა უგულავას. ეხა ერთი დღით ოფის შესვლის რაღაცა ესეთი სპორტული ინტერესი ქონდა, ვერ გეთქვა, რატო შეიცვალა. არ არის მეგონი საინტერესო. კრიტიკას ჩვენ არაზრდოს არ გავაბივართ კრიტიკას, ხო? მე მგონი ეს კარგად ჩანს ჩვენი ხელისუფლების პირობებში. და ისიც მე მინდა ყველა შევახსენო, რომ თვითმმართველობის არჩევნები არის ყველაზე რთული არჩევნები არჩევნებს შორის. თუმცა საპრეზიდენტო არჩევნები ჩავატარეთ ჩვენ და რა თქმა უნდა ამ არჩევნებზე მაღალი შეფასება მიიღო, იქ არ იყო ასეთი რაოდენობის კანდიდატები, რამდენიმე კანდიდატი მონაწილეობდა არჩევნებში. თვითმმართველობის არჩევნები არის ყველაზე მრავალრიცხოვანი ადამიანური თვალსაზრისით და ყველაზე რთული სტრუქტურული თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, აქ ტექნიკური შეცდომები და გადაცდომები იქნება, ალბათ მომავალშიც, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კიდევ უფრო უნდა იხვეწოს, მაგრამ ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, უნდა ითქვას, რომ ქვეყანაში პირველად ტარდება მეორე ტურები 21 ოლქში. ესეთი რამ არ ახსოვს ქართულ სახელმწიფოს და ფიქრობ, რომ ამ არჩევნებმა საკმაოდ მაღალი შეფასება მოიპოვა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ამიტომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, თორე რაიმე ტიპის დარღვევები, რომელიც შეიძლება არსებობდეს ახლა მომულს, რა თქმა უნდა, ამისგან დაზღვეული არავინ არ ვარ, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, მაგრამ ეს არ არის განზრახ, ეს არ არის იდეური თემა, როდესაც ხელისუფლება ცდილობს, რომ სათავისოდ ჩაატაროს არჩევნები. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ჩვენ ხელისუფლებას დღევანდელს რომ დომებოდა არჩევნების დაყალბება, როგორღაც 3-4% მოახერხებდა ამისთვის და არ ჩატარდებოდა ძირითადად მეორე ტურები. ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენი მიზანია ის, რომ მაღალი ბარიერი დავაწესეთ. მაღალი ბარიერი ნიშნავს მაღალ ლეგიტიმაციას და ნიშნავს იმას, რომ ადამიანების ჩართულობა და მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყველა მოქალაქეს, რომ თავისი ვალი მოქალაქეობრივი გამოიხადოს და მივიდეს არჩევნებზე და აუცილებლად დააფიქსიროს თავისი პოზიცია. ვისასარგებლოთაც უნდა, მაგრამ აუცილებლად მივიდეს და თავისი პოზიცია გამოხატოს ამ არჩევნებზე მეორე ტურის, იმიტომ რომ პრაქტიკულად თითქმის მოსახლეობის თვალსაზრისით შეიძლება ნახევარ საქართველოში ტარდება არჩევნები, როდესაც თბილისი, ბათუმი, გორი, რუსთავი და ასე დიდი ქალაქებში ისე მეორე ტურია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეები გვალის წინ. დიდი მადლობა.